მავნებლის ძლიერი გავრცელების დროს ზარალმა შესაძლოა მოსავლის ღირებულების 70% შეადგინოს. გახსოვდეთ, ერთი ფაროსანის განადგურება ნიშნავს მომავალი სეზონისთვის 200-მდე ახალი მავნებლის მოსპობას. დროულად ჩატარებული ღონისძიებებით მინიმუმამდე შეამცირებთ ზარალს. თუ შენიშნავთ ფაროსანას დაუყოვნებლივ დარეგეთ ცხელხაზზე. 16 600 16 006 16 601 15. შეიძლება ოდნავ გემო შეუცვალოს ხორც, მაგრამ შემდეგ საკვები, როდესაც მიიღებს უკვე ფრინველი, ეს გემო, რა თქმა უნდა, ფრინველის ხორც გაზდის, მაგრამ ამას ამბობენ, მაგრამ რეალურად ეს ფაქტი არ დადასტურებული, არ დაფიქსირებული. და კონკრეტულად თქვა, ჭამის შემთხვევაში საფრთხეს თუ უქმნის? არანაირ საფრთხეს არ უქმნის არც ფრინველს, არც ცხოველს. და არც ადამიანებისთვის, არც დაავადების გადამტანი არ არის ეს მწერი, არც რაიმე საშიშროებას არ წარმოადგენს ან შეხებიდან. არ დაფიქსირებულა, რომ მავნებელი იკბინება კიდე. არ არის ამის საშიშროება, რომ ვთქვათ, მავნებელი იყოს შენობაში და მავნებელმა ადამიანს დაკბინოს ან რაღაცა. ეს არანაირად საშიშროებას არ წარმოადგენს.